მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხი და დღეს მინდოდა წარმოვიდგინოთ თქვენთვის ესეთი tier list-ი, სადაც ჩამოწერეთ ტრადიციულად ჩვენი არჩევანი. ეს არის ფილმების tier list-ი, უბრალოდ და სერიალების, რომლებიც მაქვს ასმის ზოგი ნანახი, ზოგიერად საკმაოდ ბევრი მაქვს ნანახი. და რა ვიფიქრეთ, ჩემს ასს გავუზიარებ, ჩემ გამომწერებს თქო. ძალიან ბევრი აქვს. მოგესალმება, არ ვიცი. მაგრამ რაღაც ნაწილი ამ ფილმებიდან ყოველ შემთხვევაში მსმენია მაინც ფილმებიდან და სერიალებიდან. მოდი დავიწყოთ, ანუ ძალიან კარგი ეს ფილმებზე ვიტყვი, რომელიც აი სიუჟეტურად თუ ისე არის ძალიან კარგი სანახავი. კარგი რომელსაც აქვს სიუჟეტი, აი მაგრამ მაინც ძალიან კარგი ფესები ვიტყოდი. და ღირს ყურება, ღირს რო უყურო, ანუ აი დრო რო გაიყვანო რა. ეს ფილმებზე მაინც გადასარევი არა, მაგრამ ნუ დრო რო გაიყვანო. აზრი ვერ გამოვიტანეთ, რომ ვერაფერი ვერ გავიქი აბსოლუტურად მოვლენები. თუმცა არ მომეწონა ეს. არ მომეწონა. მსმენია, მაგრამ ვაფშე არ მინახავს, ანუ რო ვიცით, ანუ ძალიან პოპულარობს არ გიყავს რა ფილმში, მაგრამ მე უბრალოდ არ მინახავს და საშინელება რომელიც ვაფშე არ მომეწონა. ვაფშე არა. კარგი, მოდი დავიწყოთ ჩვენი პირველი სერიალი არის 13 მიზეზი. ამ სერიალში როგორც ვიცი ნანახი მაქვს ამ ეპიზოდი, სულად არ მაქვს დამთავრებული. ვერ ვიტყვი რომ მაინც ძალიან კარგია, მაგრამ რომ უყურო ღირს, ალბათ რომ უყურო დრო გაიყვანო. სხვა ისეთი არაფერი. დაბლა ხედავ რომელიღაც სერიალს ამის სახედი. ვერ ვიტყვი და არც ვიცი. დაბლა არ კიდე შილდი, ეს მსმენია, მაგრამ არ მინახავს. ის არის გადადახოდი GDS-ზე. სხვადასხვა რამდენიმე სერია აქვს ნანახი. და მე ვფიქრობ, რომ ღირს ყურება, ანუ არასდროს არ მინახავს რამდენიმე სერიის გარდა, ისაც GDS-ზე ნახი მოვასწარი. და სხვა სერიალს ვეროდებული ხოლმე GDS-ზე, მივართ იმ სერიალამდე. და ისას უბრალოდ ისე რომ დამიწყო აზრი არ ქონდა, იმიტომ რომ ერთ და იგივე დროს გადავიდა და 100-ს ვერანაირ ვერ გამოვიტანდი. ასე რომ ერთშინა რომ ერთ ასრულებული იყო და მეორე დამიწყო, მაგრამ საბოლოოდ ისე გამოვიდა, რომ ვეღარც ეს დამიწყე. თუმცა ვიცი რომ თანამდებობის რომ ღირს ვუყურო. ეს არ ვიცი რა არის. ნახავს არც მსმენია. ან ეს არ ვიცი. არც ეს. Breaking Bad. ანუ ეს ის სერიალია, რომელიც დაიწყებ უყურებ და საყაზე დაახლოებით მე-7 ეპიზოდის მერე ხვდები, რომ რაღაც უფრო ისეთ ღრმას უყურებ, ვიდრე არის სერიალი. იმიტომ რომ ძალიან დიდი როლს ითამაშებს დაწუნებულად თქვენს ცნობიერებაზე, თქვენს აზრებზე, თქვენს წამოსახვაზე, აი ძალიან დიდ სიზონას განგასწრებით ეს სერიალი. ანუ ღირს ყერა ვაფშე ძალიან კარგი სერიალი, ანუ ისაც გსურთ. თუ გამოძიებაც არის ერთგვარი საინტერესოც არის და დრამაც არის, ისაც ესეთი სერიალი ვაგრძნობ, ჩაუჩეკით აინანებთ. დაწუნებული ვარ. პატარა მატყუარები. ვეგარი. Big Little Lies. აგონა ეგარი რა. არა, პატარა, აი არ არის სხვა სერიალია. პატარა ლამაზი მატყუარები, ანუ ისიც ქონელი ნახე და იმაში ამერია უცებ. შავი სარკეები. ესეც გამიგონა, მაგრამ არ მინახავს. არც ეს მინახავს. არც ეს. სხვათა შორის წენო ბევრია, რომ არ მინახავს უბრალოდ. არც ეს ვიცი. არც ეს. აუ ბიჭო, ხო გითხარ და ვიცოდი უკვე რომ ძალიან ბევრი დააგროვდებოდა რომელიც ნახი არ აქვს. ფლეში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ საერთოდ რამდენიმე სერია ნახე, 3 და ამ შეიძლება ძალიან ეწყინოს ზოგს. აუტყვის კიდეს, მაგრამ არ მომეწონა. მეგობრებო, ეხლა არ დაიწყო რაღაცები კომენტარებში, ეს არის უბრალოდ ჩემი აზრი. მე უბრალოდ არ მომეწონა, შეიძლება არ მაგარი, ძლიერი, კარგი საყურებელის, მაგრამ მე არ მომეწონა უბრალოდ რა. გემოვნების ეკითხი ეს უბრალოდ. არც ეს ვიცი. აუ ბიჭო, რამდენია რომელიც? მე ვაფშე ეგრე გადავყრი. რაც არ ვიცი. გოთემი, სხვადასხვა გოთემის უყურებდი ხოლმე. სადაც ეგრე დააყრით. პირველ უნივერსიტეტზე გავყიდე და იმიტომ რომ სხვა სერიალს ვუყურებდი და სანამ ის გამოვიდა და მინდოდა რაღაც მინახა, დამიწყე გოთემი და მე უკვე აზრი ვეღარ გამომქონდა. გოთემი მოდი ჩავსვათ უბრალოდ კარგში. რომ რაღაც კარგი საყურებელია ეს
სერიალი. ეს რა არის? ერთი წუთი. უნდა დავაპაუზო და გეტყვით რატომაც. ხო, დაგვონდი რატო ახლა. აი ეს გოთ რო წერია, ანუ 3 ფუტ კარის თამაშები არის ზოგადად ეს რა game of 3 ფუტ კარის თამაშები რა. ხო და ანუ მე უფრო სხვა სერიალში წარმოვიდგინა და ანუ იმიტომ რომ დავაპაუზე ვიდეო რომ ჩაწერა დავაპაუზე რომ მეთქი გადავამოწმო. 3 ფუტ კარის თამაშები არის კარგი. ვერ ვიტყოდი რომ საუკეთესო, იმიტომ რომ ფანტასტიკის რაღაც ჟანრი ურევია ფანტასტიკაც და სიმართლედ ფანტასტიკის დიდი მოყვარული ალბათ. მართალია გოთემში წურები, მაგრამ გოთემიც კარგში ჩავსვი, ვერ ჩავსვავდი ფანტასტიკის ჟანრს. ვერასოდეს საუკეთესოში შავი. მე ჩემი აზრი ეგეთია. ესეც აქ. ჩავრამდენი ვქრო. დარწმუნებული ვარ აი ამ დენში ერთი კაი მაინც იქნებოდა. და წამოვიდეთ რამდენი ალბათ კარგი სერიალი გამოტოვე. აუ ეს ქაღალდის რაღაცა ხო? ლაკოზა ნოსტრა ხო? არა კაცო ლაკოზა ნოსტრა არა ეხლა. ქაღალდის მოიცით ნუ ნახოს. ქაღალდის ნავი არა ეხლა ეს ქაღალდის სახლი. არ გამიგია ძალიან ვიცი რომ ძალიან კარგი საყურებელია, მაგრამ არასოდეს არ დამეწია და არ მინახავს, არ ვიცი ვებს ვერ ვიტყვი. ლაკოზა ნოსტრა სერიალია, მეგობრებო, საკმაოდ კარგი ისიც ამაში არ გონია იყო ეს ამჩავრათვარში. და გერჩევთ უყუროთ. გაგისწორდებათ ვიცი უჭველი. ლეოსთან დაკარგულები ეს ჩემი ბავშვობის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სერიალია. მართლა როგორია ძალიან მიდუმალი, საინტერესო, მაგრამ დაიბნე, ანუ ასრს ვერ გამოვიტან. ეს ისეთი სერიალი, რომელიც კი კარგია სანახავთ რაღაცა, მაგრამ ანუ ისეთი ელემენტები ურევია, რომ ზოგი წარსულში განვითარებული მომენტებია, მე მომავალშია, მე თვითონ კონსოლზეა, ანუ კონსოლზე დაკარგულებზეა რა. კონსოლზე და სიუჟეტი ისე ირევა უკვე, რომ ასრს ვერ გამოვიტან რა ხდება. საერთო ჯამში და არ ვაი ზუსტად ეგეთია, ასრს ვერ გამოვიტან რა. ესეც აქ გადავდოთ ლუციფერი. ლუციფერი სიმართლე მინახავს. დავამთავრე 4 სეზონი. და ლუციფერის იუმორი უფრო მომწონდა ვიდრე რაღაც სერიალი, ანუ აი თვითონ პერსონაჟის იუმორი ძალიან მომწონდა ხოლმე სერიაში, კარგად იყო გამოყენებული და ამით უფრო ცდილობდა ალბათ რეჟისორი ცდილობდა. რამოდენიმე სეზონი მე უკვე აღარ. ნუ აი ეს მაყურებლის აი სიმპათია დაემსახურებინა თვითონ ამ პერსონაჟზე რა. როდესაც უკვე ამ სიმპათიას იმსახურებს პერსონაჟი, მე უკვე ნელა გინდება რომ უყურო და უყურო. ეს პიროვნება უფრო შეიცნო და აი ზუსტად ეგ მომენტი დავიჭირე და იყო 6 სეზონამდე გაგრძელდა ესე და შემდეგ უკვე ჩაერთო ისეთი ელემენტები, რომ აი ეს რაღაცა გადაფარა უკვე. ეს დაინტერესება რა. და საფუძვლებში შევეშვი. ასე რომ ალბათ ღირს რომ ვიყურო, იმიტომ რომ რაღაც მომენტით იკაიფებ, რაღაცა დროს გაიყვან. ძალიან კარგი თქო და რაღაც ესე დროს ვაიმე ეს რა დაკარგეთ თქო და რა არ გინახავს თქო ესე ვერ ვიტყოდი. ნუთელი არ მაქვს ნანახი, არც სამაქვს ნანახი. მანიფესტი, თუმცა გამიგია რომ მანიფესტი კარგი სერიალია და არ ვიცი, შესაძლებელი დავიწყოთ. ეს მისტერ რობოტი ნანახი მაქვს, ბიჭზეა, ჰაკერზეა თორსდები. კი ბატონო გონი ეს არის და აი ვისაც გავსი თემატიკა გაინტერესებთ, ჰაკერები და რამე. ბატონო გადადით და უყურეთ, მართლა კარგი სერიალია. ნარკოზიც კარგი სერიალია. просто ძალიან და ყარმას შინაარს არის ეს სერიალი და რავი უფრო იმსახურებს ძალიან კარგს, იმიტომ რომ ისეთი რაღაცა დეტალებია რომ ძნელი იყო ყურადღება და რაც სამაგალითოდ მაინც არა იყო შენთვის. ესეთ გადავდოთ. არ ვიცი, არც ეს ვიცი. ანუ გააქცევა უყურებდი ხოლმე, ესეც ჩემი ბავშვობის ერთ-ერთი სერიალია. და მოდი ჩავსვათ. ანუ ამ სიუჟეტის ხრივ აი ციხის ცხოვრება და რამე არის საუკეთესო. ძალიან კარგი. თუმცა რაღაც აი ეს გრძელდება პირველი, მეორე, მესამე სეზონი. მერე უკვე საერთოდ ინტერესი ნოლი. ალისილი კეპები ამას უყურებდი ხოლმე, ამასაც ზუსტად ამას ვეროდებოდი ხოლმე GTS-ზე. და არის თავის ჯარში საუკეთესო. ულაპარაკოთ. აი ეს არის ზუსტად პატარა საყვარელი მათყუარები, რომელსაც გეუბნეოდით. და ეს არის სერიალი თინეიჯერზე. საკმაოდ კარგი სერიალია. მაგრამ ვიცით როგორია, ანუ აი რაღაცა იწყება ეს სერიალი არის რაღაც დეტალი, რომელიც სერიალი მთლიანი დრო არის კონცენტრირებული ამ რაღაც დეტალზე.
და დარჩე განვითარებული მომენტებიც ანუ პირველივე სერიიდან დაწყებული დეტალს ეხება, ანუ სულ ერთი რაღაცის გარშემო მიმდინარეობს რა. Train სეზონი და ამ მხრივ უკვე ცოტა როგორც ინტერესს კარგავ. მე უკვე გვეზრდება. პირველი, მეორე, მესამე სეზონი გითხრევს, უკვე გვეზრდება. ნუ ესეთ სერიალებში მეტწილად ეს არის ხოლმე პრობლემა რა. რომ მე მაყურებელს კარგავს უკვე ეს სერიალი. მაგრამ ნუ რო უყურო ღირს. ეს არის. ეგრე აყურე ხოლმე. რომლებიც არ ვიცი, არ მაქვს ნანახი. შორში შელოკიც არ მაქვს ნანახი. თუმცა გამიგია და მის რომ კარგია. მე ახლა უკვე ისეთი გრაფიკი მაქვს, რომ არ მგონია რომ ეს სერიალი დავიწყო. ზებუნებრივი ჟანრი არის იუმორი. ფანტასტიკის რაღაც დეტალები ცხოვრი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ იუმორი პირველი ამ სერიალში პირველი ყოველ თითოეულ ეპიზოდში გამახვილებული არის ყურადღება სხვადასხვა დეტალებზე, სხვადასხვა განვითარებად მომენტებზე და არა ერთი და იგივე თემაზე. ანუ ეს შეიძლება ვაფშე ეს სერიალი რომ დაიწყო მეორე სეზონის პირველი სერია რომ დაიწყო, შენ არ გჭირდება უყურო პირველი სეზონის დანარჩენ სერიებს, რომ აზრი ამოიტანო. ანუ აზრი გამოიტანო რა, უბრალოდ დაიწყებ და სერიალი დაიწყებ, გასაგებია უკვე რასაც არის. მე როგორ ახალი მომენტები ხდება და ესეა. ეს სერიალი და ეს რაღაცებს არ მაფასებს სხვადასხვას. არ გერება რა. მაინც და მაინც. არც ეს ვიცი, არც ეს პროგრამდინია პროგრამის. რამე ისეთი არ მინდა ახლა გამომიწაროს, რომელიც ვიცი. შორის ერთი სერიალია, ოღონდ დავიწყე და დამავიწყდა. თინეიჯერი მგელი და ვამპირის დღიურები ჩავსვათ. არ მომეწონეში, არა. თუ არხი თუ ღირს რო უყურო მომენტ ჩავსვათ რა. თინეიჯერი მგელი აი აბსოლუტურად პირველად საშინლად არ მომეწონა რამდენიმე სერიას უყურე. ვიკინგები. ულაპარაკოთ ეგრევე ჩდება ძალიან კარგში. ვიკინგები აი ძალიან სასწაული ის არის. აი ესეც კუდი ვიკინგებია თუ არ ეს არ ვიცი ეს სერიალია. კაროჩე არ ვიცი რა. მათ შევდა. არც ეს ვიცი. რაკაია საშინელებაში არც ერთი არ ჩავსვი მესტრება. მოკლედ, ეს არის ჩემი თაიერლისტი. არც ახლა რამერაც მოგეწონებათ, რამერაც დავემთხვევით აზრებში, მაგრამ ეს არის ჩემი აზრი. ეხლა ფლეშის ფანები და თინეიჯერის ფანები ვიპირი არ გეწყინებათ, იმიტომ რომ ეს ჩემი აზრია და ყველა სხვა გემოვნება აქვს, ცხადია. დაგემშვიდობებით ახლა მომდევნო ეპიზოდის სულ ეს იყო. გაგვიზიარეთ თქვენი აზრი, დაწერეთ რომელი სერიალი მოგწონთ, რომელი გაქვს ნანახი, რომელი არ გაქვს. ან რას მირჩევდით აი ამ ჩამოთვლითაგან, რომელი თუ გეცნო. შეგიძლია ნანახი გაქვს, თვლი რომ კარგია, შეგიძლია მირჩიო. დამიწერო და გავაცნობთ ნახავ. თუ მომეწონა, შეიძლება გავაგზავნო კიდეც როგორ. მიუხედავად იმისა, რომ არ მაქვს. ხო და ნუ დაგემშვიდობებით ახლა. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ მეგობრებო და ნუ ჩვენ შევხვდებით ტრადიციულად შემდეგ ვიდეოში. აბა კარგად.